Magazinul de ce măzuri pe seba de ce mă cargă, bă, ce mă mișunieră, bă, trebuie să gau că de talent să interesul gașlam. Da, tema e gneba isetim, raunda gaie cu tkven, tkven se sahep trez, anum, rari se zice ce mă cargă, bă, talent, talent, scoate și ori smihari, iar o ce-mi tan arzi, mudian, isetia de mianebe, visez pirvel rikși, a interesept, tavisi, თავისი შინაგანი მდგომარეობა, თავისი ცხოვრება და მიხარია რომ უამრავი ასეთი ადამიანი ახლაში მოგუმატე ჩვენ კლუბს, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ჩვენ უნდა ვიცოდეთ არა ის თქვათ რა ხდება სხვა ადამიანის გულში, რა ხდება იმის სულში, ფიქრობს თუ არ ფიქრობს აქ ჩვენზე, რას ფიქრობს, ეს კი საინტერესოა, მაგრამ მე ბევრჯერ მითქვამს თქვენთვის, რომ სული მოდის აქ იმისათვის, რომ განვითარდეს და პირველ რიგში ეს ადამიანები, ვინც ჩვენს ირგვლივ არიან, ის სიტუაცია, რომელიც ჩვენ ხდება ცხოვრებაში, ეს ყოველთვის არის იმის ეს ყველაფერი ხდება და იქნება იმისთვის, რომ ჩვენ უფრო და უფრო განვითარდეს, ჩვენ უფრო და უფრო კარგად ვიყოთ და ჩვენ ისეც ბევრჯერ მითქვამს თქვენთვის, რომ რაც უფრო კარგად იქნებით თქვენ თვითონ, უფრო გარემოც თქვენი შეიძლება და იქაც უფრო შეიძლება უცბად პარტნიორი შეიძლება თქვენი, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა და სულ სხვანაირი გახდეს და გააუცდებით, რომ ეს რა იყო, ხა იგივე სხეულია, მაგრამ სულ სხვანაირი ადამიანი, იმიტომ რომ პრინციპში ხარ, რა ხდება, ხო, ყველაფერი ხდება ანუ იმ სამყაროში, რომელიც ჩვენ არ ვიცით, ვერ ვხედავთ, ხო, რომელიც ჩვენ დავიწყებული გვაქვს, ანუ სულების დონეზე. უბრალოდ ჩვენ რომ მოვდევართ, ჩვენ ვაქვს ჩვენი სახლი, სულის სახლი, ჩვენი სხეულის სახლი და სული ცხოვრობს ვაქვს ჩვენ სახლში. და როცა ჩვენ ვმუშაობთ ჩვენ თავზე, როცა ჩვენ ვიცვლებით, მაგ დროს სულების დონეზე, ნახა მე თქვენ ძალიან ისე მარტივად გეუბნებით, როგორც სხვა პარსი ისე გიყვებით, ანუ სულების დონეზე ხდება ცვლილება, ანუ ესე იგი ეს ცული და აჰა, მაგან გაკვეთილი გაიარა, მაგან მიხვდა რისთვის ვიყავი, რისთვის მე ასე ვიქცოდი, რისთვისაც მე მასე შვებოდა. მადლობა, იმიტომ რომ თქვენ როცა მოდის სულები და მიწაზე ის ასე თქვათ, ხა მოლაპარაკება ხდება სულების დონეზე, რომ აი ჩვენ როცა ვიქნებით X, მე და შენ გავიცნოთ ერთმანეთი და მე შენ აი ასე და ასე მოიქცე, იმიტომ მე მაქვს ასეთი ამოცანა, ამაზე მინდა ვიმუშაო, მაგრამ მინდა რომ შენ დამეხმარო ამის გადალახვაში, ხო, დაუშვათ. და აი სიტუაცია იქმნება, მაგრამ ჩვენ ეს არ გვახსოვს, კიდე ერთხელ გეუბნებით, სულს აღში არაფერი არ ახსოვს, როცა მოდის, რომ ახსოვდეს ყველაფერი თავისი ყველა წინა ცხოვრებაში, რომ ადამიანი გაგიჟდება. გაგიჟდეს, მაგრამ აი ამოცემულ მომენტში და ჩვენ ახლა ხშირ შემთხვევაში იმაზე კი არ ვფიქრდებით, აი ჩვენთან რა ხდება, რატომ ემართება მე ეს სიტუაცია, რა მე რა უნდა გავიგო აქ, რა უნდა შევცვალო ისეთა, რომ თქვათ სიტუაცია შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ ჩვენ გვირჩევნია, რომ პასუხის მიღება გადავდოთ სხვაზე, ურთიერთობა არ ლაგდება, თქვათ მშობლებთან მშობლების ბრალია, შვილებთან შვილების ბრალია, პარტნიორთან პარტნიორის ბრალია, თქვათ ახლა სამსახურში, თქვათ ახლა ხელმძღვანელის ბრალია, ან თქვათ იძბებოს ბრალია, ვისაც მე ვუვლი ახლა არის დაუნახავი, ან მისი ოჯახი და ასე შემდეგ. ამ დროს ყველაფერი არის ჩვენში აბსოლუტურად და ის ადამიანები უფრო აი როგორც ანარეგლები, ისე აი როგორც ჩვენი სარკე და ყველაზე ძალიან არის რა თქმა უნდა პარტნიორი და ამიტომ იცით თქვენ რომ მე არ მიყვარს საერთოდ უბრალო გაშლები და იცით თქვენ ძალიან კარგად რომ მე მიყვარს საერთოდ ტაროს გამოყენება როგორც მაგარ ფსიქოლოგიურ წიგნს, რომელიც ჩვენ გვიყვება ჩვენს ბედზე, ჩვენს მდგომარეობაზე და რასაც უფრო მეტს ჩვენ მივაქცეთ ყურადღებას ჩვენს თავზე, ვიმუშავთ ჩვენ თავზე, ეგრევე როგორც გითხარით თავში, ყველაფერი შეიცვლება და ამიტომ უფრო აი ესეთ უკვე ვინც მე არ მიცნობს და პირველად ხარ თამარზე, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე, მე ვარ ფსიქოლოგი, მე ვარ კარმული ტარონუმეროლოგი და საერთოდ მუშაობ ადამიანებს ეს აი სულებთან ასე ვთქვა, ნუ ადამიანებს რა თქმა უნდა, მაგრამ ბედის მადრეცა ძალიან კარგი ინსტრუმენტი, რომელსაც ვიყენებ, რომელიც გვეუბნება ჩვენ სულის გზას და რა მომენტები უშლის სულის განვითარებას, ნუ რა კი რაც უშლის და რაც მთავარია
არის ის მოვი და ეს სული. ანუ ეს როგორი მომენტი, ეს დავიწყებული, ჩვენი სულის დავიწყებული, ასე დავარქვა პასპორტი ხო, გზა. Gza ai sabzuri, ho? Interesul îi roți să modis is ho gigmas ho cerset, cu atât se knima, s-o trece za magari filme și pove, za martiva tak snili, o rusul a tu gina, tak la mine a tak iziara. Trana, mit hari tak a iziara, lupși că gau iziara, ho ho, lepsi din sice s rusul în aha, zu cartul a tani în aha, e obrau. Da, aia s-a risrogorit, America a vizat, Hutslande, Bauski, de ragaț, ragaț, se momente de absos, მერე უკვე საერთოდ ყველაფერი ეშლება და საერთოდ ყველაფერი ავიწყდება. Და მერე საერთაშორის აი პატარა მაგალითს უცბად გეტყვით, ახლა კი ის თემას არ ეხება, უკვე გამახსენდა ახლა. Მე მყავს უსაყვარლესი ჩემი პირველი შვილი, შვილი ლიზი და მაგას აქვს პირად დანიშნულება ზუსტად აი ეს განდეგელის პროგრამა. Da, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვს ყველა ვარიანტში, ეს ბავშვი მოვიდა საკრალური ინფორმაცია და აუცილებლად უნდა გახსნას. Და ეს არის პირად დანიშნულებაზე. Მე ამ პროგრამას თქვენ მოგიყვებით და აქ არის ეს ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ პირდაპირ ეთერში. Მე განიხილებ და მოგიყვებით ეს პროგრამა და ბავშვს ამ პირად დანიშნულებაზე და და შევამჩნიე, რომ როცა მოდის ჩემთან და თქვენ ხედავთ მე ახლა ტარო აქაც მაგნო ყველგან ხო ასე დავალებული ლამაზე ძალიან ეცოლებო უყურებს აი ბავშვი რომ მოვა მუზეუმში და ბავშვი კი ადამიანი რაღაც და ასე რომ უყურებს ძალიან რა ეშინია აი ხელიც რო ახლოს მაგრამ როცა გაშლას ვაკეთებ მიჯდება ხოლმე და მასწავლებთ ხოლმე ხო მასწავლე ამას კი მეთქი კი რას ელაპარაკე გასწავლე ანუ ახსოს რაღაცა და მეორე შვილიშვილი მყავს იმას, ნუ არც არანაირი ინტერესი არ აქვს, იმიტომ რომ არც აქვს ეს პროგრამები და არაფერი და ანუ ამით ახლა მინდოდა მეთქვა, რომ სულს მაინც ახლა 5 წლამდე ის პატარა ჯერ 3 წლისა და რაღაცები ახსოვს. Მე გვავიწყდება იგივე ურთიერთობაში, იგივე ყველაფერში აბსოლუტურად და ეს სიტუაციები კიდევაც იმეორებ, რომელიც ხდება. Ai Madridze, imitom ales zama gare rame, ik zustat, ai ce-ni saheli, ce-ni bari, ce-ni gosavari uza, ce-ni dari bari, de-a dedis mamis, ega sara ales saha șemt hobit, imam ca saha treningi mim din are, ce-ni tan club, ce-i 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 და ინტერვიუ ტექნიკებს ვაძლევ და როგორ როგორ და რატომ უნდა გქონდეს ჩვენ ურთიერთობა კარგი შინაგანი ურთიერთობა მშობლებთან რომ მივიღოთ მშობლები იგაც ძალიან მაგარი თემა არის და შეგიძლიათ მოგბრძანეთ მარტის ბოლომდე უფასოდ გვაქვს და მე ჩაგიწერა თქვენ ჩვენს გულის შესახებ ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ რა ხდება და რა იყო და რა იქნება და რისთვის ვაფშე ეს გული არსებობს აქ არის ეს ვიდეო ნახეთ და ამიტომ იქ მადრიდსაში არის უბრალოდ აი ეს გვახსენებენ, შეგვახსენეს რომ იმიტომ რომ როცა შენ ხარ, ანუ ორი არჩევანი გაქვს შენ ადამიანს აი ახლა სხვა ამ ცხოვრებაში შენ შეგიძლია თქვა როგორც სიراقლემა სილაში ჩაყო თავი და თქვა მე არაფერი არ ვიცი, მე არაფერი არ მჯერა, სისულელია ყველაფერი, რაღაც ზღაპრები და როგორც ვარ, ისე ვარ და ცხოვრობ, ხო? Ai ისე უნდა ვიყო. Ეს შენი არჩევანი. Არის მეორე ვარიანტი, როცა ადამიანი არწივით არის და ეცებს, ხო? ეცებს და აინტერესებს, მე ეს არ არის ის მოვედი აქ და რა ვიყო, რა დამეხმარდან მითხარეთ მე თუ ვერ პოვობ, ხო? Და ის ზუსტად ეცებს რამეს, ინსტრუმენტებს უსმენს ვიღაცებს, თქვათ, კითხულობს და ასე შემდეგ, რომ უფრო გაიგოს და ამ პროცესში უფრო ადამიანი თავის გზაზე გადის. Ზუსტად აი მადრიდს არის აი ყველაზე მარტივი ინსტრუმენტი იმ თვალსაზრისით რომ იქ ყველაფერი ეგრევე წერია. იმიტომ რომ მე უწლებრო მუშაობდი ჯერ არ ყოფილი ადამიანი რომელმაც ფასო უნი ისეთ არის ეს ჩემზე არ არის იმიტომ რომ მე როი პოვე პირველად ჩემი მადრიდსა და გავაკეთებდი ყავი გაუცებული ასე მეგონა დამაჯინეს მალაპარაკეს და მე რაღაცა შექმნეს მეთქი რა ხდება საიდან იმიტომ რომ მე საკმაოდ დიდი საქმე ვიპოვე მადრიდსა და უკვე ბევრი რამე იყო მოხდენილი იქიდან და მაგრამ არის როგორი ზოგი მაგალითად ახლა აი და უშ ადამიანი მოვიდა მე ხო კი კარგია მაგრამ ან ფულს მოვაკრო ან ჯერ არ ამა ფული ეტყობა თქვენთვის ჯერ არ არის ეს ინფორმაცია დახურული უკვე აი ჩემთვის მაგალითად იყო დახურული დიდი ხანია იმიტომ რომ უნდა გამევლო ეს ეტაპები ხო და მე მაჩვენეს რატომ იყო ეს ყველაფერი რისთვის და რა ისწავლე
aiget, zogi modis magaleta, centra mogoebda, ai patarebe magaleta modebda, 30 წლის, 35 წლის, 20 წლისაც მოდიან გოგოები, ანუ ეს იგი ამათმა უნდა იცოდნენ წინასწარ, რომ აი ეს არის და შენ გაფრთხილებული ხარ. Într-o bevrie anchetă, bauchubis, tu ești matrița, ai să-ți spui, ai să-ți spui, interesul anu, ucum șobes, ce uzi, eu ragaț, ai mimar tuleba, miste bauch, miste schovre, bisra. Da, ar bevrie cu atât, igaivlis am colat, pe smaga, upro advilat, gaivlis, da, upro schvana era, da, e upro miagce, ragaț, ai spurat, da, sunt drugi, mai în scaudi, varčonic, zaze, ginda, arginda, magam. Acum, braut, aris, pater, patera, mitite, pe svațele, ro ai raunda ca că tu imi s-a trimis ro, upro, nu, n-a crebet mult timp de uli, o să dau știm de rostul mai în sisete, isete pe varcen, ro e hașeleva, zogeți ali kitfa de mai țar gala că te vițe de ar gala că te povițe, ro tu ca ți-am putut hașe arunda șehuide, i care are peric albi araris, energia zgamu ca cea în șerganda, ai e hebe tave s-o geaște, e kitfa de bednire, vede și martul te le trebuie, bici de bete, elo de bici. Am partenerul să mergea la asta, rodes gamo i hades, rodes mo, maga mai sunt mii de parte morte, iar tuba și într-o zi curând sunt oba de ragață, dar mereu cu matrița și hedevro, sul scunde și sunt tomat în ați haureba și magram, arga e iar, nu va cotile mașin, arconde, gabulile, dar am tvorba și mobil, i ghive să câte zogi piripit neobne, baro, unice trare schi, vițe de roțale, nu, mihu și nu arda, magam gavi, gero, arată, visu palem, uverite, dar storit movi piețe, Iba to într-o izidăți vhedav, roșen sul sconda ucue șeț tome bida, șen igrțeni, no, esu pro zveli sule, zveli sule, de romeni ucue romoti sa damiani tu cabi mhșirat, tu cabi suli roțo cu bevrger i omosul, ima su ucue gamut stile bat stiti abda, is dava cu erde ucue, ro ai uțpat tavis, nu, nu, am de bine, am amuțane, să ara amuțane, vezi, absolut ca să vrei de amită, trebuie să ce nu dăm la pot, ai rezultat. Gaș la unde gava că tot, miserum, cel că tot, roguri, după mariu va ga, că e fada, ara, teba, dar ai câteva, că nu știu, avem procesul și. Am de nimic asta la gavă bulita, n-a hotela. Anam, tkvenim tko marioba ehla rogur gakt, rogur gurtsunob tkven, ehla shina ganat tkven stavs. Tkves arabi ehlat me dedu palis da me pe sased bubrot, v nahot isa i vkit hot na rostom. V nahot ehla ყველაზე ძალიან ეხლა თქვენ რა გაწუხებთ, რაზე ენერგიულობთ ყველაზე ძალიან ეხლა თქვენ. Ვნახოთ შემდეგი, რა გიშლით თქვენ ხელს იმაში, რომ თქვენ გქონდეთ რეალიზება, თუნდაც თქვენს კარიერაში, თუნდაც თქვენ ფინანსებში, ხო დაუშვი ფინანსური თემა, ნუ კარიერა ავიღოთ და ფინანსები ავიღოთ ძალიან. Შემდეგი ვნახოთ, რა გიშლის ხელს დაუშვოთ უფრო თუ თქვა კარგი ურთიერთობა, უფრო რა შეგიძლია თქვა გააკეთოთ იმისთვის, რომ თქვენი ურთიერთობა უფრო კარგი იყოს, ხო? აი უშუალოდ ან როგორ უნდა გააუმჯობესო თუ კარგი არის, ხო, დაუშვოთ თქვენ. Და კიდე მაინტერესებს, აი რამდენად შეგიძლია თქვენ თქვენს თავს მისეცა შვალება კონდეთ ის, რაც თქვენ გინდათ, იმიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა თემა. Და რაზე უნდა იმუშაოთ თქვენ თქვენს თავში, რა უნდა შეცვალოთ თქვენ თავში, რომ თქვენი ცხოვრება უფრო და უფრო და უფრო კარგი იყოს თქვენთვის და სხვებისთვისაც, ხო? Ну, აქ უნდა ისწავლო ყველა варіанტი. Ien, da, mie rucu șeiliva, pola pirit, zama gargatat șeiliva. Rami zi ce te hvam, ce mă lămază, bă, mie mă gaitat ai. Ai, rama să mi demit, hvam, nu voi beri la pară, că isi te-ți hvam. Ia sunt de beri la pară, că ce mi-am mutit copși. Aha, ca să gebea. Tkvenim tkvam arioba, ehva. Ai, ha, n-a hătra să interesom. Când ești la rugăm de gomariu, va și hadru, ai, ți-ai tot pentacle bis raindi, are să rugurii tipașe, nu ga aici, ha clasic, așa sus, ha axera, va ce nu se urță să stangut,
dar o să gogoiți vă stăvle. Anu are schvalba, ruce ce am kitulut clasica asta, ruce ce am kitulut oraculus. Este din zare, e din schvalba, e din turm. Ucu ce am clasic așa are se nu rad sunda e o zustat, a cu cușilba, sulise scogoi, pentru că în ce am stăvle, ce am la mazebă, vin smis, vin seba. Amitom, e sari, am tot ce oracole, romelițare ați copil, zustat, raiță, rază, zice ce am stăvut. Raiță, ruiță, raiță, ruiță, rasta. Să. Ce credeți? Anu, ehat kveni mdgomareoba ehla. Akadamiani principshi ru githrat, ai ru githrat ehla, da ushat tsudat grudznobs tavs. Anu rami tvkat magas ara, tvkat saqvensas veli par. Ai mdgomareoba ru stabiluri. Stabiluri, ak iseti aris surati ru mogret raints amas იმდენი რაღაცები ამხედრებული აქვს ამ საწყალის ცხენზე რომ გაგიჟდები, მაგრამ ნახე. კი, მაგ სტაბილური სიტუაცია, კი შეიძლება სამსახური ქონდეთ, კი შეიძლება ყველაფერი ანუ თითქოს სტაბილურად კი ვარ, მაგრამ აქ ნახე, ცხენს ფეხი აქ გადმოდგმული, ანუ მე კიდე უფრო მინდა. აქ ადამიანი არის როგორი მდგომარეობაში, როცა უკვე შეიძლება ზოგჯერ არის როგორი ცოტა სტაგნაცია, თქვა, და უშოთ კარგად კიხარ, და უშოთ გაქვს სახლი, გაქვს შეიძლება, თქვა, მანქანა, სამსახური, რაღაცა შემოსავალი, მაგრამ უკვე შენ ფიქრობ, რომ ეს კი კარგია, მაგრამ მე უფრო მეტი მინდა. Ну შეიძლება თქვა და ეხლა დაუშვოთ სახლი უკვე იყიდე. აი ხო მე მაგალითად ანუ ერთი გოგო მყავს, ჩემთვისავე იტალიაში და ძალიან მიყვარს კარგი გოგო, მაგრამ როგორი ტიპია. ჯერ წავიდა იტალიაში იმისათვის, რომ დაუშვოთ იყიდოს თქვა სახლი თავის ოჯახისთვის, იყიდა. Мере ехла моицеде ехла гогос онда уқидо уқида моица ехла эса ракве киде манкана онда уқиде бич уқида ехла ано аегеди тема арис гаеги дан верчердеба ра верчердеба но ано вротики ну ро шехадо полопери уго ари ацпобили иго ремонтс гакеда полопери магал киде аегеди рагаца ано титкус адамянс упро медивин онда маграм жержеробет марто арис ак рогури ситуация ицит ვერა, რაღაცა კიდე უშლის ხელს, იმიტომ რომ ეს მაინც ცოტა სტაგნაციური ტიპაჟია ჩვენი პენტაგრამის რაიონი. ამიტომ თქვენ თვითონ მინდა, ანუ აქ დაჟრობული მომენტი არის, შეიძლება ადამიანი უფრო უყურებს მომავალში. ანუ მე კი ეხლა კარგად ვარ, კომფორტულ ზონაში ვარ, მაგრამ აი სამომავლოდ რაღაცა კიდე მინდა გავაკეთო. გაიგეთ, აი ეგეთი მდგომარეობა. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ შიგნით, ანუ ყველაზე ძალიან რა განწყობს ახლა თქვენ ნახოთ ახლა. Ну, ყველაზე ძალიან შემიძლია გითხრათ თქვენ განწყობთ სამუშაო პროცესზე. Ანუ აქ რას ნიშნავს? შეიძლება რა განწყობდეს კიდე გეტყოს. გეტყოთ, რომ თქვენ ბევრს მუშაობთ, მაგრამ ანაზღაურება არ აქვს თქვენ ისეთი როგორიც თქვენ გინდა და პლუს კიდე ნახეთ, შეიძლება ბევრი ფული მიდის ისე, რომ თქვენ ვაფშე ვერ წყდებით საწავიდან. იმიტომ რომ აი ეს არის ესეთი არკანი, როცა ადამიანი ახაც ძალიან ბევრს მუშაობს ეს ადამიანი, მაგრამ ახაც როგორი მიდის ეს სითხე, აი ოქროს სითხე ხო, რო აკეთებს ხო რაღაცა, ну რაღაცა სითხებით არის აქ რა. ანუ არ ჩერდება ფული, მუშაო ბევრს, ვაკეთებ ბევრს, მაგრამ ფული ჩემთან არ მიჩერდება თითქოს როგორც მოდის, აი ხო გააკეთა ნახეთ რამდენი შრომა ამ ადამიანმა, რომ თქვა ეს გააკეთებია ხო, მაგრამ აი როგორც მოვიდა, ისე მიდის თან, აი აქ როგორი სიტუაცია იცით, როცა ადამიანი ამ წუთში რომ ბევრი ენერგიას ხარჯავს ძალიან, მაგრამ ეს არ ჩერდება ეს ენერგია. თითქოს მიდის, თუ ჩერდება ძალიან ცოტა. აიგეთ რა ხდება? კარგით, ნახოთ ახლა მაშინ ჩვენ კარიერაში ხო, პირველ რიგში რა გიშლით ხელს? კარიერაში გიშლით ხელს თქვენ დედოფალი ჩვენი. Так. როგორც ყოველთვის ხეთ სიტყვა მომივარდა ხმალების. Ანუ თქვენ თვითონ შეიძლება უშლით ხელს თქვენ კარიერას და უშოთ. ეგრე შეიძლება იყო. აბა ნახოთ მაშინ ახლა. აქ ცოტა საინტერესოა. ანუ რა გიშლით თქვენ რეალიზებაში? თქვენ ეს თქვენ თვითონ ხართ? Thank you.
arapere. Vapshi arapere algishet, kuna khels. Absolutulat arapere algishet. Gogogo, ertat-erti vigatsis ikneba, nu qolastvis ara ratkma, vigatsistvis ikneba mititeba. Ro tkuen imitom ver vitardebit, imitom rom zalien bevr energias tkuen azlet tkuens mamakats. Romel, anu, aș anșei liba kide rogur khart, itset ro khart molodinshi ro mova tkuen tskhovrebashe, anu martla uplisuli, tetir tskhenit da getqvis ro kibadone chemozvir paso agerari qoloperi shentvis. Es aris zalien didi shetstomar bilat ro tkva. A kide ra gishlit khels ak didi dits im did imets amqare tkuen sheileba anu am situatsiaze pirlo rikshi da meori kide ro ai chemi saqvarili adamiani chemi katse es aris nu patara gogoebis shetstoma qelasi rotsa da bevri khalebis zogjer shetstoma rotsa pikroben ro mova ekhla katse romelis chem qela problemebs gadamiqots da qolaperi zaam agrat ikneba chem tskhovrebashi es aris shetstoma da im sorry, ce nu gogoeba, amaze pari la pară, că turi ți-a avut ce nehla ucă treningis temevși. Amaze treningis va mu am zate pa avut silebat, mi-e, nu, i țin ce mă gogoeba, clubistu i s-o acete, am temaze. Au ahla obrot da mi gere, tru, a care se găti situația, rot, cu el și el băga, că am isit situația, s-ide, șemizile, ghitrat, gogoeba, e găt zalim, sota din mestu, scola sui ara este informația, obrot, modis, შეიძლება თქვენ ხართ გაშორებული და ელოდებით თქვენი კაცისგან აი ელემენტებს უძახიან ხო მე მგონი როცა კაცი უხდის ბავშვის ფულს ეს და შეიძლება საკმაოდ ან დაუშვა გა განკორწინება გამდა საკმაოდ აი თანხაზე ხართ მოლაპარაკებული თქვენს მამაკაცთან და ისე ხო თქვენ გაძლევთ ფულს და ბავშვზე და ამიტომ თქვენ ახლა რაზე მუშაო, ისედაც კარგად მიხდის. სიტყვას ამიტომ არ ვითარდებით, მაგრამ ეს ადრე თუ გვიან დამთავრდება, იმიტომ რომ სულიერად თუ არ ზა დეგრადაცია მოხდება. ეს იმათვის, ვინც მართლა ამ პოზიციაზე არის. დანარჩენი შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპში თუ თქვენ ხართ დაკავებული თქვენი საქმეთ, მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ თქვენ კარიერაში არაფერიც არ აქვს ისეთი, რომ თქვა თქვენ ხელს უშლიდეთ рамес ара убралот ра არის ისეთ дро არის საჭირო პრინციპში თქვენ ყველაფერს აკეთებს სწორედ თუ დაუშვით თქვენი ბიზნესზე გაქვთ ვითარდებით ან რაღაც თქვენი საქმე გაქვთ და ძალიან იცით რომ არც არაფერი გაძლევდები და არანაირს არაფერი მე აკეთ ჩემ თავს მე თვითონ ვმართავ ხო აქ მაშინ გვეუბნებიან რომ პირიქით თქვენ უკვე ის საქმე რომ იცით ძალიან კარგად რომელსაც ხარ დაკავებული თქვენ ახლა აქ შეიძლება ვიღაცა თქვა დაუშვით იუსტიციაში მუშაობს ან დაუშვით შეიძლება იყოს ანუ კანონებთან რამე კონდით კიდე ეგეც შეიძლება იყოს ანუ რაღაცა კანონებთან შეიძლება იმუშაოს ადამიანმა უბრალოდ თქვენ აქ გჭირდება ცოტა მოთმინება და რა გიშლის ხელს ის რომ ეს არის როგორი მომენტი იცით რომ კიდე შეიძლება არ მოვიდა დრო იმისათვის რომ თქვენ რაღაც რაღაცები ანუ როგორ არის როგორ გითხრათ ახლა შეიძლება ბევრი რაღაცა კიდე დროულად გააკეთოთ და ცოტა უნდა შეისვენოთ კი და მე დროიდან მე დეპრესიაში გავდებს და უფულობაში კი და ეგ არის ეს მომენტი რომ იმიტომ არა გაქვთ შეიძლება თქვა ფინანსურად თუ გაქვთ და ესეთი მომენტები და სულიერადაც თუ თქვენ ისვენ თქვენ აქ ძალიან ბევრს შრომობთ თქვენ გჭირდება დასვენება ან დასვენება უეჭველი გჭირდება თქვენ იმიტომ რომ როგორ არის გადაიწვით აქ მე შეიძლება თქვა ვიღაცამ ძალიან ბევრი უკვე ჩადო შრომა მოვიდა დრო რომ თქვენ შეისვენოთ ცოტა შეისვენოთ იმიტომ რომ ну и в вашем случае гагичердება თქვენ ძალიან შრომა იმიტომ რომ არის იცით თუ დაუშვით თქვენ გაქვთ ან ბიზნესი ან რაღაცა მაგდაგვარი თქვენ როგორი მდგომარეობაში ხართ რაღაც ახალ ეტაპზე გადადეხართ სადაც უფრო მეტი ენერგია გჭირდებათ უფრო მეტი ძალა გჭირდებათ და ამიტომ გეუბნებიან რომ ну ხარჯავ ბევრ ენერგიას кайგე თქვენ ახლა რომ მალე მინდა მივახციო თქვა დაუშვოთ რაღაცას მაგრამ აქ არც ფული მოდის და არც სულიერად არ ახართ მაყოფილი და ამიტომ გეუბნები შეჩერდი ცოტა ხანი შეჩერდი და დაისვენე აქ დასვენება გჭირდებათ სულიერი დაივახსოვრეთ სულიერი დასვენება გჭირდებათ
da, nu finanțe, principii, ehla, ghișit hers, ac. Ai acuzat te divi situația și ai zis gitrat. Ai zis rat, kven aradzlevt am puls imistuis rat tkon ksiamonet. Ну, ано титкос როგორ ხარ? Араფერი მე არ მიხარი, ასთან ანუ ერთი და იგივე ცხოვრება გაქვს, ერთი და იგივე თემა გაქვს, ერთი და იგივე ფული მოდის. Ано араფერს ახალს თქვენ არ აი დაუშვოთ ახლა მოდი წავედი ვიმოგზაურო მოდ ანუ араფერი აი ნახეთ სამი ფული მოდის რის როგორ არ უნდა იოცნებო რომ ანუ მე მინდა თქვა 1000 ევრო მე მინდა მილიონი ევრო მე მინდა 15000 ლარი არა რა გინდათ ანუ ფული არის ენერგია ანუ ფული არის აი რაღაც საშუალება რომელიც აი ჩვენ ერთმანეთს ვაძლევთ მაგრამ თვითონ ენერგია ფული სხვა რამეა რა იგივე და ყოველთვის ის ენერგია მოდის ჩვენთან ანუ შენ მზად ხარ დაუშვოთ ხო რამისთვის გინდა თქვა მოგზაურო მოდა ასე ანიღოთ ხო აი მე მინდა ვიმოგზაურო სიტყვაზე ხო და აი სად დაიწყე რაღაც მართო ის კი არა მე მინდა რა მე გააკეთე იმისთვის რომ შენ გინდა და შენ ის გინდა მოხდეს ხო თქვა დარეკე თქვა ნახა სააგენტო ნახა თქვა რაღაცა კიდე თქვა და ელაპარაკე აირჩიე თქვა გზა სად მინდა თქვა ოტელები რაღაცა სასტუმროები ანუ რაღაცა კი და უკვე სამყაროც დაინახავს ეს ენერგია მოგროვდება ანუ შენ რო უკვე მართლა მომზადებული ხარ მოგივა შეიძლება ვიღაცა გაჩუქებს, ეგაც არის მოსვლა. შეიძლება დაუშვოთ მოიგოთ სადმე, თქვა გათამაშება მოხდა და თქვენ ახლა მოიგეთ. სიტყვაზე აი ხა ჩემთან გოგოები კლუბში ხო? ძალიან უნდათ მადრესა, მადრესა გარჩევა და მოიგო გოგომ და ხა გვექნება გარჩევა სიტყვაზე, იმიტომ რომ მაგა მოგო მოიგო რა და ძალიან ბედნიერი დღეს გვექნება გარჩევა ზუსტად სხვათაშორის ზუმში ჩვენთან ახლა კლუბში. ხო და აი ეს არის, მაგრამ აქ ადამიანი არ მიდის და არ აკეთებს იმას, რაც მაგას სურს. ამიტომ ფულიც არის ერთი და იგივე დონეზე, ნუ ანუ ერთი და იგივე, ერთი და იგივე, მაგრამ არ აქვს შენ აქ ამ შემთხვევაში თქვათ არ იცის სამყარო რისთვის მოქცეს, ხო რისთვის გჭირდება კი გაძლევდა, შენ ახლა არ მეუბნები კიდე რისთვის გჭირდება. ჯობია დაწერო, ხა ჩვენ მაგარი პრაქტიკებს ვაკეთებთ ხალხს შორის კლუბში. Და გოგოები წერენ ყველაფერს, ნუ იქ ტექნიკები არის და მართლა ყველაფერი უსურდებათ რა. კარგი, და ახლა ვნახოთ ჩვენ მაშინ ურთიერთობა. ურთიერთობაში რა გიშლით ხელს? Ну, გოგოებო, აქ უეჭველი თუ დაუშვა თქვენ გაქვთ ურთიერთობა ბარული მალული თუ როგორ არის, ხო და იდუმარი ხო, აი აქ შეიძლება იყოს ეს თემა, რომ თქვენ ცოტას გაგიჭირდებათ, ну როგორ არის თქვენ არჩვანიო პრინციპი რა, ამ პრინციპში. Ну ეს იმათვის, ვისაც თქვათ დაუშვოთ ეს რაც თქვი, რომ ეს აი იდუმარი ურთიერთობა მეორე კიდე აქ რა გიშლით ხელს და თქვენ არ გინდათ რომ ისწავლოთ საერთოდ ანუ პატარა პოზიციებზე ხართ, როგორი პოზიციაზე იცით, რომ არ იცით ზოგმა შეიძლება ურთიერთობის მართვა და ხართ აი ესეთ როლში, როგორც ვთქვათ ახლა, ანუ პატარა ბავშვური პოზიცია გაქვს შეიძლება ურთიერთობის, ну, დაცხება ურთიერთობას, იმიტომ რომ მაინტერესებს კი, მაგრამ აი რა იქნება, არ ვიცი, ანუ თითქოს როგორ არის იცით, უბრალოდ ბავშვური პოზიცია იმ შემთხვევაში, რომ ბევრი მოდი გოგოები კონსულტაციაზე, როგორ იცით, აი ისტერიკებში ვარ, ვაიმე დამირეკავს თუ არ დამირეკავს, ვაიმე გამოჩნდება თუ არ გამოჩნდება, ვაიმე რა ხნა რა გავაკეთო, მაგრამ რა გავაკეთო, როცა ვიწყებთ ხო, თითქოს აი ადამიანი არ არის მზად დაუშვოთ ხო, იმიტომ რომ უფრო უნდა რომ აი ველაპარაკები შეიძლება ხო, ადამიანს ახლა ზდილობის გულისთვის შეიძლება მისცენს, მაგრამ ბოლოს მაინც უკვე დაუთხარი უკვე ხო დამირეკავს, ხო დაბრუნდება, всё კი დაგირეკავს, დაბრუნდება, მე გავედა ერთი კვირა კიდე, ვაიმე კიდე წავედა ვიჩუბე და ასე იქნება სულ თუ შენ იქნება აი ბავშვური პოზიცია, რომ მე მინდა რომ უყვარდე, მე მინდა არ იცით ხო, თქვა სიყვარულის თემაზე გინდა თქვენ აი აქ სწავლა, იმიტომ რომ ეს არის არ არის ადვილი ახლა, რომ მე რეგეს დავიწყე ხო, ჩვენ აქ მოვდებთ იმისთვის, რომ ისწავლოთ ყველაფერი, შეიძლება თქვენ ეხლას გაყოთილი ერთ-ერთი რომ უნდა ისწავლოთ ურთიერთობაზე ახლა უამრავი მასალა და შეგიძლია უკვე არ
iglo, șegzi, obrot, istavu, ragața informația, mui povo, da, da, ma gratați knibe de care mi-ar dede. Da, pola pire ca de sareva tiknibe. Da, da, pote hara ramdile, șegzi, etkuen, israstven ghidat, aș șegzi, etratom. Aia care este, nahed, a care este cali, romilic, tavis, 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 nu, ce nu pot fi, energia pulii se greve midis, ho? Ai mi doma, ar și ghizlia terapeut cu el, rod cu el stau, srame, miseț, sașoare. Acum am optat, au strugi ca nu leba, unde șeit svalut. Au silebat, unde șeit svalut cu el. Te rog să șeit sulit, da, picrat, ghibat, un ai mașin, nu cu el, e cneva în terapie. Sva situație. Auzilebat. Acar a gazat zama care carbolit tema multe smeșeni zlegit ca tu când mi-ți rom. Arăt zlegit cu un cu un stas razgit harit puls, sunt de picropt. Dar ungur hartit se puli gindat. Magram mai în țara că te tima să rugur sunt dacă mai în țic ete bit ki ki. Unde imi ușa odam tema se da merișe mor puli cu un îmi zic rog cu un ger aerobor hartro, da este nervul obat spulzat ava, care mogi bat puli, magar pirmele rigșet cu un dai picro, cu un stavze, cu un siamone, bazaritic ne davitze, cu un iknebit cargat, ikneba polapirit cu un serviu cargat, cu un zgarșom polapirit șeit suleba, al ano pirmele rigșe unda aram holod bevri mușao, o? Ano mușao, mușao, bevri sau pete, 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 puli arales, mere nervul. Amitom, tkveni tavi unda gaharut ger, roca modis puli ger tkven tvis ragatsebi iqidet da mere uko tkvat ik sadat saqiroa tkvat ra sadat ginda tkven mere ik uko es puli es mets mimartuleba pirval rikshi tkvenze tkven ragisiamovnebat tkven roca kai khasiatze iknebet upro mere kide tsamova es pulis energias tkvens kenitsodet ra aka zhan auchilebeli dro minda bevri magram ama vedros, e ca ger scoibze picrop, meri centaze. E sa des geamrtele egoismi. Agar gau mie ora pocut hut ne gere, mi tera tavi gan ve git hare tkuen ro. Acunda, pirvel rikshi cuen tavze, cuen kargat var, ola kargat are, cuen cudat var, da e naha tkuen i ujahis tzori bira cud hashi are, tu tkuen cud hashi ad zahar, elementar, ui cudat, da? Da, anu, nu raze unde e mușal tkuen, a ima, imperatrița zara. Anu sru hoteli unde gafet, aia ca spogui tres, ce e greve, rato, imi trebuie cu ea, unde șed svalut, iri o cupa sufle, aia ca să mă mimim vita, unde i salut, imi ușot cu ea stavze, anu, unde i picrot, imperatrița, e sare, sru guri moment, i se ruce șen, argat haru, se șen, uprom hiaruli haru, șen, acate ima srat, șen zgin, șen ginda, da, e scola peri, ai nu, e sare, sru ca adamiani, are să nu trianat, arge energie, și gai, e troța, olaperia, misgar, misirulic, olaperia, trialeps, i se tirot cu atât, ai uprum subuki, uprum advili, asiot cu atât, hop, te bita, ucua meri midis, misi, surulic, bisa surulic, da, mec, ideva, se va putea merge, am bopro, tu da, tu și roța, șen, har, argat, olaperi, șen, zgar, șomo, aris, la fel, ugur, argat, olaperi, absolut urat, olari, cum a copil, olari, bednieri, da, ამიტომ პირველ რიგში დაფიქრდეთ თქვენ თავს მიეცეთ საშუალება იმისი რომ მე ვაძლევ ჩემ თავს უფლებას მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ვიყო კარგად იმისთვის რომ ჩემი სუ ყველა ახლობლები იყოს კარგად აი ამ ნოტაზე დავამთავროთ ჩემო ლამაზებო თუ თქვენი თავი იცანი და ეზონირებთ ძალიან ვთხოვ იცით თქვენ მე სულ ვკითხულობ თქვენს კომენტარებს თქვენს გულებს გიგულებთ და დიდი მადლობა რა ასეთი კარგები რომ ყავხარ და რომ უყურებთ ასეთ თემებზე ვიდეოზე და ფიქრობთ არა მხოლოდ იმაზე ის რას ფიქრობს მე როგორ ვარ აი ეს არის მთავარი და მე უკვე ისეც კარგად ფიქრობს ჩემზე ხო ასე